მოდი ამ ვიდეოში შევისწავლოთ ვაშლის ბაზარი, ესე იგი ვაშლთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში. და დავუკვირდეთ იმას, რომ გვაქვს მოთხოვნის მრუდები, აქ, ოღონდ ამ მრუდზე არაფერი, ეს არის მთლიანი ბაზრის მოთხოვნის მრუდი, და აქეთ გვაქვს პირველი მყიდველის მოთხოვნის მრუდი, აქეთ მეორე მყიდველის მოთხოვნის მრუდი, და რა თქმა უნდა გამარტივებული ეკონომიკა, ანუ რეალურად 10,000-ობით, 100,000-ობით და მილიონობით შეიძლება მყიდველი ყავდეს და ყველას თავისი მოთხოვნის მრუდი ექნება, მაგრამ გავამარტივეთ და უბრალოდ ორი ყავს. და მოდი შევისწავლოთ ჯერ ამათი მოთხოვნის მრუდები როგორია, რა ინფორმაციას გვაძლევს და მერე იქნებ დავადგინოთ ბაზრის მოთხოვნის მრუდი როგორი იქნება. ესე იგი, თუ დავუკვირდებით, თქვათ სიმარტივისთვის აქ იყოს უბრალოდ ლარები, რა თქმა უნდა არ იქნება ნამდვილ რეალურ ფასებთან მიახლოებული ეს ყველაფერი, მაგრამ უფრო სწორად ლარები კი არა, აქეთ არის რაოდენობა, უბრალოდ მივაწერ რაოდენობა და აქეთ გვაქვს თქვათ ლარი სიმარტივისთვის. და დანარჩენზეც იგივე იგულისხმება. ახლა თუ დავუკვირდებით, მყიდველი ნომერი 1, ესე იგი რამდენია ეს 1 2 3 4 5. 5 ლარად კვირაში, მოდი ამას დავწერ ესე, რაოდენობა კვირაში თქვათ. 5 ლარად კვირაში არც 1 კილოგრამ ვაშლს არ იყიდეს. ანუ ეს რაოდენობა არის რეალურად კილოგრამებში თქვათ ვაშლის. შემდეგ 3 ლარად თანახმარომ კვირაში იყიდოს 1 კილოგრამი ვაშლი. და თუ 1 ლარი ღირს კილოგრამი ვაშლი, მაშინ თანახმარის რომ 2 კილოგრამი იყიდოს კვირაში. ასე გამოიყურება მყიდველი ნომერი 1-ის მოთხოვნის მრუდი. ახლა მეორე მყიდველს თუ შევხედავთ, ეს არის 1 2 3 4 5 7. ესე იგი, თუ 7 ლარი ღირს კილოგრამი ვაშლი, მაშინ არაფერს იყიდის. თუ ღირს 5 ლარი, მაშინ 2 კილოგრამი ვაშლის საყიდლად მზადაა კვირაში. 3 ლარი თუ ღირს 5 იყიდის, 5 კილოგრამს და 1 ლარი თუ ღირს 8 კილოგრამ ვაშლს იყიდეს. ახლა, მოდი დაფიქრდით, რა შეიძლება იყოს ბაზრის მოთხოვნის მრუდი, როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს. აღმოჩნდება, რომ უბრალოდ არის ამ მონაცემების დაჯამება. ხო, მეტი არაფერი. რა თქმა უნდა, როცა ყავს მილიონობით აქტორი ეკონომიკაში, მაშინ უფრო რთულია ეს ყველაფერი, მაგრამ ახლა მარტივ შემთხვევას განვიხილავთ, მაგრამ იმ შემთხვევაშიც დაახლოებით ასე მუშაობს. ესე იგი, მოდი გავყვეთ უბრალოდ. 7 ლარად, ესე იგი, მოდი დავნომრავ 1 3 5 და 7. ნუ 7 ლარად არც ერთი არაფრის ყიდვას არ აპირებს, ასე რომ 7 ლარად არავინ არაფერს არ იყიდის ამ ბაზარზე. შემდეგ 5 ლარად პირველი მყიდველი ისევ აყიდულობს, მეორე იყიდის 2-ს, ასე რომ 5 ლარად ესე იგი გვექნება 2 ვაშლი, 2 კილოგრამი ვაშლი კვირაში. ბაზარზე, ხო? ვიღაცა იყიდის 2 კილოგრამ ვაშლს კვირაში. შემდეგ 3 ლარად 1 კილოგრამ ვაშლს იყიდის პირველი მყიდველი და 5 კილოგრამ ვაშლს იყიდის მეორე მყიდველი კვირაში. ასე რომ ჯამში 6, ხო? 5 და 1. ანუ 6. ესე იგი 3 ლარად გვაქვს 1 2 3 4 5 6, აქ არის 6. აი ეს წერტილი. და ბოლოს 1 ლარად 2 კილოგრამს იყიდის პირველი მყიდველი, 8-ს მეორე, ცოტა უნდა გადავიდეთ. ესე იგი ეს თუ არის 6, 7, 8 და გვექნება 9, გვექნება 10. ეს არის 10. ესე იგი 1 ლარად 10 ვაშლის 10 კილოგრამი ვაშლი შეძენილ იქნება ამ ბაზარზე. ანუ ახლა შეგვიძლია უბრალოდ სიმარტივისთვის ამ წერტილებს შორის, ამ მონაცემებს შორის რა წერტილებიც არის, პირდაპირ შევავსოთ, იმიტომ რომ უკეთესი მონაცემები რომ გქონოდა, მაშინ უფრო კონკრეტული ფასებისთვის, ამ შუა ფასებისთვისაც გვეცოდინებოდა ხო ინფორმაცია. და შესაბამისად, რაღაც აი ასეთ მივიღებთ ამ ბაზრისთვის. ესე იგი, ამ ბაზრის მოთხოვნის მრუდი გამოიყურება ასე და ეს დავადგინეთ აი ამ ორი მყიდველის მოთხოვნის მრუდების მეშვეობით.